დარჩება თუ არა ადგილობრივი ბიუჯეტი კანონმდებლობით განსაზღვრული დაცული მუხლების დაფინანსების გარეშე. საკრებულოს ფრაქცია პროგრეს ალიანსის თავმჯდომარე ამ ვერსიას არ გამორიცხავს. მისი თქმით, საკადრო პოლიტიკა ტვირთად არ უნდა აწვებოდეს ბიუჯეტს, რაც ზესდაფონის სინამდვილეში ხდება. ბიუჯეტში არსებულ პრობლემებს ის არასწორი მენეჯმენტით ხსნის. ერთ-ერთ მიზეზად შავგურლიძე პრეზიდენტის ბრძანებულების შესაბამისად თვითმმართველობაში გაზრდილ სახელფასო ფონდსაც ასახელებს და შესაბამის უწყებებს აქტიური ქმედებებისკენ მეუწოდებს. მე ვხედავ ბიუჯეტიზმა გაუსწრო 50% სახელმწიფო ბიუჯეტს ვღებულობთ. მე მესმის კადრების დასაქმების კადრების შტატების მიზეზი ეს არის არასწორი მენეჯმენტი, არასწორი დაგეგმარება, მესმის საკადრო პოლიტიკა ტვირთად ბიუჯეტს არ უნაძვებოდეს. არაფერ შეიძლება ბიუჯეტი 50 და 54%-ს გასცეს, სახელმწიფო ბიუჯეტად იქცეს. ბიუჯეტს ქვია პროგრამული ბიუჯეტი, ეს უნდა იყოს სოციალური პაკეტი, ეს უნდა იყოს ეკონომიკური პაკეტი, ეს უნდა იყოს სწორი ფისკალური პოლიტიკის, ეს უნდა იყოს კულტურული პოლიტიკის განკარგვის წყარო და არა ხელფასების განკარგვის. ხელფასები უნდა მიიღოს დასაქმებით, ეკონომიკის განვითარებით და სოციალური პროგრამების დაფინანსებით და არა აქ ლავირებებით და რეორგანიზაციის ცუდი მდგომარეობა მინდა ვთქვა. უმთავრესი ფაქტორია ასევე პრეზიდენტის საკმაოდ ხისტი ბრძანებულება წინა წელს ბოლოს, რომ მაქსიმალური ზღვრები დაადგინოთ და ჩვენ თვითმმართველობამ საკმაოდ სუყი ხელფასები მივიღეთ და მას დაემატა ტვირთად ის, რომ ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია დაიშალა 5 ფრაქციად და ნაცვლად 1350 ლარს და 5350 ლარი აიღეს და ღებულობენ ხელზე. თუმცა მე ვერ ვგებულობ რას აკეთებს თვითმმართველობის 29 კაცი იმდეს, სადაც 15 ვერ გააკეთებს და ვფიქრობ, რომ აქ არ არის ჯანსაღი ატმოსფერო, აქ არ არის ინსტიტუციური მოწესრიგება, აქ არ არის პროგრამული მუშაობა, პროგრამებს არ ვიმუშავებთ არც ეკონომიურს, არც სოციალურს და ჩვენ ბიუჯეტს არ ვახმართ ადამიანის კეთილდღეობას. საკრებულოს ქონების მართვისა და ეკონომიკური საკითხების კომისიის თავმჯდომარეობაზე ნდობა დეპუტატებმა ოლეგ აბაშიძეს გამოუცხადეს. მანამდე კომისიას რომან პირველაშვილი ხელმძღვანელობდა, რომელიც პირადი განცხადების საფუძველზე გათავისუფლდა. ოლეგ აბაშიძე საკრებულოში ფრაქცია პროგრეს ალიანსს წარმოადგენს. საკადრო ცვლილება ქონდა, ჩვენ ერთ-ერთი კომისია, ეს არის ეკონომიკის ქონების მართვისა და ეკონომიკის კომისიის თავმჯდომარე ბატონი რომან პირველაშვილი გათავისუფლდა დაკავებული თანამდებობიდან, ეს მოხდა მისი პირადი განცხადების საფუძველზე, წინა საკრებულოს ხდომაზე შემოიტანა მან განცხადება და იქნა გათავისუფლებული და დღეს არჩეული იქნა ახალი კადრი, ეს გახლავთ ბატონი ოლეგ აბაშიძე. ერთხმად იქნა არჩეული საკრებულოს მიერ, მიუხედავად პარტიული სხვაობისა, რა თქმა უნდა საქმე არ აქვს მნიშვნელობა ვინ რომელი პარტიის წარმომადგენელია. საკრებულომ ერთხმად დაუჭირა მხარი და თქვენ წარმოგიდგენთ ღია კენჭისყრით მოხდა. ვინადან ერთადერთი კანდიდატურა იყო, არ იყო სხვა კანდიდატურა. ოლეგ აბაშიძე ახალი კომისიის ჩაბარების შემდეგ პრიორიტეტულ საკითხთა შორის ქონების მართვის საკითხების წამოწევას, ეკოლოგიური პრობლემების გააქტიურებას და იმ ბაზის დადგენას გეგმავს, თუ რეალურად რა მუნიციპალურ ქონებას ფლობს ზესდაფონი. შეეხება პრიორიტეტს, თითქმის ყველა საკითხი პრიორიტეტულია, მაგრამ მე მაინც როგორც კომისიის თავმჯდომარე ზესტაფონისთვის მაინც ვთვლი, რომ ეკოლოგიური საკითხებია ზესტაფონისთვის ყველაზე პრიორიტეტული საკითხი. რამე თუ დღეს ზესტაფონის ეკოლოგია არის უმძიმეს მდგომარეობაში, ეშველება ქონების მართვას, ეშველება ეკონომიკას, განვითარდება ერთის, განვითარდება მეორეც, რა თქმა უნდა ხელისშეწყობით, ყველას ხელისშეწყობით, მაგრამ ეკოლოგიური პრობლემებია ის პრობლემები, რომელიც ჩვენს ჯანმრთელობაზე მოქმედებს და ჩვენს მომავალ თაობაზე მოქმედებს. მე შევისწავლი, დაისვა მრავალი კითხვა ქონების საკითხებთან დაკავშირებით, შევისწავლი და დავადგენ იმ ბაზას. თუ რა ქონებას ფლობს მუნიციპალურ ქონებას ზესტაფონი, ვინც აქვს გადასახდელი არსებულ ქონებასთან დაკავშირებით და ვინ ფლობს არსებულ ქონებას. ეს ბაზა არის მოიძებნება, ეს არ არის პრობლემა და ვის რა გადასახდელი აქვს, იმასაც დავადგენთ. ეკონომიკის განვითარების კუთხით და სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით თქვენ მოგეხსენებათ, რომ ქვეყნის პრიორიტეტად არის გამოცხადებული სოფლის მეურნეობის განვითარება და ამ კუთხითაც შეიქმნა აქ იყო მსჯელობა სამართველო. ჩვენ დავადგენთ მუნიციპალიტეტსა და სამართველოს შორის არსებულ ფუნქციებს, შევისწავლით რა ფუნქციები გააჩნია არსებულ სამართველოს და თუ რამე ისეთი შუალედი იქნება, ჩვენ ჩავერევით აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე არსებულ საკითხებში. დეპუტატებმა დღეს კიდევ ერთი საპატიო ზესტაფონელი აირჩიეს. ამ სტატუსის მატარებელი ამჯერად ბავშვთა სარეაბილიტაციო ცენტრ ორიონის ხელმძღვანელი ჟანა ფერაძე გახდა. ძალიან ახელვებული ვარ და ძალიან ბედნიერი. ახელვებული, იმიტომ რომ ჩემთვის ეს მოულოდნელი იყო ნამდვილად. და ბედნიერი იმით, რომ დღეს ადამიანებმა დაინახეს, დააფასეს ეს ჩვენი შრომა, ჩვენი
იმიტომ რომ ამ საქმეში ჩვენ ვართ ერთი გუნდი, ერთიანი ადამიანები, რომელიც გაერთიანებული არიან სიყვარულით, თანადგომით. ქალბატონ ჟანა ფერაძეს ალბათ ყველანი ვიცნობთ და მაყურებელიც იცნობს, ბუნებრივია. ეს არის ქალბატონი, რომელიც ძალიან დიდ საქმეს აკეთებს. ხედავთ როგორ უდუნებით უვლის ამ ბავშვებს, როგორ ცდილობს რაც შეიძლება მაქსიმალური გააკეთოს იმისათვის, რომ ეს ბავშვები ჩვეულებრივი ბავშვებით აღიზარდონ და მიიღონ განათლებად შესაბამისად, შეძლების დაგვარად რა თქმა უნდა, მიიღონ ყოველივე ის სიკეთე, რაც უნდა მიიღოს ბავშვმა და ამიტომ ქალბატონ ჟანას დამსახურებიდან გამომდინარე, საგრებულო მიიჩნია სწორად, რომ მისთვის მიგვენიჭებია საპატიო ზესაფონელის წოდება. სეზონზე უკვე მეორედ შეიკრიბნენ და კონკურსში მთელი გულისყურით ჩაებდნენ. მონაწილე გუნდები ამჯერად ზონალურ ეტაპზე იბრძვიან და საამისოდ ბიბლიის ორივე ნაწილისათვის თვალის გადავლებამ კიდევ ერთხელ მოუწიათ. თავარი ბრძოლები წინ არის ნამდვილად, წინასთან შედარებით ორმაგ გადასამაგართული იქნება დღეს. და ვნახოთ, გამარჯვებას ვაპირებთ და რა ვიცი, წინს ვიაგვინდა ნამდვილად, ასე ამდენზე გაჩერება არ იქნება ნამდვილად საკმარისი. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩვენი შესაძლებლობები ბოლომდე გამოვავლინოთ. ამისთვის ვიკრიბებით ხოლმე ხშირად, რა თქმა უნდა, საკლასო ოთახში. შეელობთ ხოლმე თქვენებს კითხვებს უსვათ და სახლშიდაც მეცადინეობთ, რა თქმა უნდა, უფრო მეტად. იმიტომ რომ ისეთი კითხვებია, რომ მაინც ზედმიწევნის ცოდნა არის საჭირო და ნერვიულობთ, რა ვიცი. ჩვენ ვსწავლობთ ბიბლიას რესპუბლიკური კონკურსის მეორე ეტაპის მასპინძელი დამოუკიდებელი სკოლა ანაბასისია. მონაწილეთა მობილიზებად სწორედ მის წარმომადგენლებს მოუწიათ. ესენი არიან ზესტაფონის დამოუკიდებელი სკოლა ანაბაზისი, ჭიათურა, სოფელი წირქვალი, ქაროზი ქვია გუნდს, ზესტაფონიდან არის დილიკაური სკოლა ალილო, ხარაგაული, სოფელი ლეღვანი, ივდითი, საჩხერე, სოფელი გორისა, გულანი, თერჯოლა, ზედალისუბანი, კანდელი. ანუ აქ არის ახლა ზესტაფონი, ჭიათურა, ხარაგაული, საჩხერე და თერჯოლა. ამ რაიონიდან მოსწავლეები წარმოდგენილი, გუნდში არის 7 წევრი. ამ 7 წევრიდან ერთი არის გუნდის კაპიტანი, რომელიც სწორ პასუხებს განსაზღვრავს, ანუ სწორ ვერსიებს და არის ინტელექტუალური კონკურსი ბიბლიის. ჩვენ ვსწავლობთ ბიბლიას. კონკურსი რელიგიაში საქართველოს სხვადასხვა ტიპის სკოლების გუნდების მონაწილეობით ზედიზედ რამდენიმე წელია ტარდება. ის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა კურთხევით მიმდინარეობს. მოლოდინი პირიქით ყველაფერი კარგია. ბავშვები იძენენ ძალიან დიდ ცოდნას, შეხება ბიბლიასთან, რაც ყველაზე სასიხარულოა და გასახარებელია. იმიტომ რომ ბიბლია არის ადამიანის მაცოცხლებელი, მამოძრავებელი საშუალება საგანი, რაც ჩვენ გვაცოცხლებს, სულიერად გვამაღლებს და ყველანაირად, რაც შეიძლება რომ ადამიანი ამაღლდეს თავის ცხოვრებაში. კონკურსის მნიშვნელობასა და მოსწავლეების ბიბლიასთან და ზოგადად სულიერ მართლმადიდებლურ რწმენასთან დაახლოებას ისიც ზრდის, რომ სკოლებში რელიგია როგორც საგანი აღარ ისწავლება. მეტი საშუალება შეიძლება ითქვას, რომ არ არის ჩვენთან. ნებოს უფალმა რომ აღდგეს ისევე სკოლაში ბიბლიის სწავლება. მეტურად შეაღდგა და მანამდე ამ ფორმით უნდა ვასწავლოთ მოსწავლეებს. საშუალება არ არის ბატონო. ძალიან მიხარია რომ ასეთი შემართებით არიან, პატარა არ არიან შეიძლება ითქვას, მაგრამ აი დიდი სიხარული შემართებით მონაწილეობა მაშინ დაღმერთმაინებოს რომ წარმატება ჰქონდეს ყოველ ადამიანს, ვინც ამას მონაწილეობს და ვინც გულშემატკივარია, ვისაც უხარია ყოველი ეს საქმე. როგორც წესი კონკურსის ეტაპებს შორის საგალობლები სრულდებოდა, ამ მხრივ გუნდებს თავიანთი სკოლის წარმომადგენლები ამხნევებდნენ. საქართველოში 2009 წლიდან ხორციელდება სოფლის მხარდაჭერის პროგრამა, რომლის მიზანია სოფლის პირველი რიგის საჭიროებების დაფინანსება. თემში განსახორციელებელი პროექტების შესახებ გადაწყვეტილებას იღებს თემის საერთო კრება. გამოიყენე შენი უფლება თავად განსაზღვრო შენი თემის პრიორიტეტები. იყავი აქტიური მოქალაქე და ჩაერთე შენი თემის მართვაში.
პროექტი ჩაერთო შენი თემის მართვაში ხორციელდება საქართველოს ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაციის იმერეთის წარმომადგენლობის მიერ აღმოსავლეთ-დასავლეთის მართვის ინსტიტუტის პროგრამის საქართველოში საჯარო პოლიტიკის ადვოკატირებისა და სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ფარგლებში ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს დაფინანსებით.